გამარჯობათ მეგობრებო. დღეს მე თქვენ უნდა გაჩვენოთ მე როგორ ვავსებ დეკრეტული შვებულების ფურცლებს. ძალიან დიდი თხოვნა იყო ამაზე შემოსული, მაგრამ მოგახსენებთ რომ წესი შეიცვალა და მე თვითონ მინდოდა რომ ჯერ ერთი მე თვითონ შემევსო, გამეგზავნა, მენახა რას დამიხარვეზებდნენ, რას მომიწონებდნენ და ამის შემდეგ გამებედა რომ ეს ჩანაწერი თქვენთვის მომეწოდებინა. მოდი მაშ დავიწყოთ. პირველი გეტყვით რომ მე ვარ მარი შიშმანაშვილი, საბუღალტრო და მენეჯმენტის კომპანია VIP სეკრეტარი. Then ძალიან გვიყვარს კითხვები, დაგვიმეგობრეთ, მოგწერეთ, ვიცით ვუპასუხებთ, არ ვიცით ჩვენც ძიებაში ჩავარდებით. ასე რომ მოდით ეხლა დაპირებული ვიდეო დეკრეტულის ფურცლების შევსების შესახებ. დავიწყოთ იმით, რომ პირველად თქვენ აძლევთ ცნობას თქვენს დასაქმებულს, რომელიც არის უკვე 26 კვირაზე და მაგ დროიდან მას აქვს აი ამ დეკრეტული ფურცლის გამოთხოვის, ანუ საავადმყოფო ფურცლის გამოთხოვის უფლება თავისი მეან გინეკოლოგისგან. ეს აღებული ფურცელი, აი ეს ნაწილია თქვენთვის საინტერესო, მოიცათ ნახეთ, აი ეს ნაწილი, სადაც წერია მეან გინეკოლოგმა როგორ ჩაუწერა, ესე იგი თუ რომელი რიცხვიდან, რომელი რიცხვის ჩათვლით ეს ადამიანი იქნება დეკრეტულ შვებულებაში. და ნახეთ კიდევ წერია, მაგალითად 25 თებერვლამდე იქნება, უნდა 25 ითვლება, ხოლო 26 თებერვლიდან შეუდგება მუშაობას. ესე იგი ეს ორი თარიღი გვაქვს მოწოდებული, რომ ეს არის 27 აგვისტო და ადამიანი გამოვა სამსახურში 26 თებერვლიდან. ეხლა ჩვენ როგორ ვიქცევით? პირველ რიგში გავიხსენოთ, რომ შრომის კოდექსში არის ჩანაწერი, რომ ანაზღაურებადი შვებულება დეკრეტულის, ასე რასაც ვეძახეთ ჩვენ, ეძლევა 126 კალენდარული დღე. ანუ ამოსავალი წერტილი ჩვენთვის არის აი ეს შრომის კოდექსის 37 მუხლიდან მოცემული ინფორმაცია. ამიტომ გადავდივართ Excel-ში და ნახეთ რა მინდა რომ გითხრათ. მე უნდა ცოტა ბოდიში მოვიხადო იმასთან დაკავშირებით, რომ მე თვითონ გაძლიერებული Excel-ის სპეციალისტი ვარ, წლების განმავლობაში ამისი მასწავლებელი ვიყავი, მაგრამ ვერ ვიპოვე მართლა დრო, რომ ავტომატიზირებულად გამეკეთებინა ის, რაც ახლა მე თქვენ ხელით უნდა გაჩვენოთ. რეალურად ეს რა თქმა უნდა Excel-ს შეუძლია, ნუ იდეაში მეც შემიძლია, მაგრამ ამას უნდა ჩაჯდომა, ერთმა ეცე გადაბმა, გაკეთება და როცა ამას გავაკეთებთ, ნამდვილად მაქვს გეგმაში გავაკეთო, იმასაც აუცილებლად გაგიზიარებთ. დღეს კი აი ესეთი ნახევარ ფაბრიკატი უნდა შემოგთავაზოთ, როგორც მე ვითვლი ამ დღეებს. შეხედეთ მას ახალი წესი აქ ამოვწერე ჩემთვისაც, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ რო იგივეს გავაკეთებ, არ გამებნეს გონებიდან ეს 126 კალენდარული დღე. მაშ ესე იგი დეკრეტული ფურცელისშიც საიდანაც გავიდა, ანუ ჩვენი ხო გავიდა 27 აგვისტოდან. აი 126 კალენდარული დღე, სადაც მოუწევს, აი ზუსტად ის იქნება ბოლო დღე ჩვენთვის. თორე 127 დღიდან მას ის უკვე უნდა გამოვიდეს სამსახურში. ისა ბოდიშით არ, მაგ დღეს არ უნდა გამოვიდეს, ანუ ანაზღაურებადი შვებულება არის 126 კალენდარული დღე და ამიტომ გაცდენილი სამუშაო დღეები იქიდან უნდა ამოუთვალოთ. წავიდეთ მაშინ, ესე იგი, რადგანაც კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, ნახეთ ასევე კოდექსიდან ამოვიწერე უქმე დღეები. ანუ პირველი 2 იანვარი, 7 იანვარი, 19 იანვარი და ნახეთ რა ვქენი. აი ამაში, სადაც მე ჩამოვწერე აი ეს ჩვენი დღეები და ჩათვლილი, ნახეთ რა მაქვს დაწყებული. ერთი წამით აქ უკვე ფილტრი, ამიტომ ფილტრს მოხსნი. მართალია 27 აგვისტოდან გადის, მაგრამ 27 აგვისტო ეს თვე რამდენ სამუშაო დღეს შეიცავს, რომ ამოთვალო? მე ამიტომ აგვისტო 1 აგვისტოდან უნდა ავიღო. ამიტომ ნახეთ, ჩამოვწერე და 126 დღე ჩემთვის გამოვიდა ისე, რომ დეკემბერს მოიცავს. აბა მართლაც ნახეთ, აი შეხედეთ, აი 28/02/2022 წლის, ნუ მოკლედ აქამდე სულ ჩამოვწერე მას ეს დღეები, მაგრამ სინამდვილეში ჩემთვის 126 დღე რადგან არის საინტერესო? აგერ დეკემბრის ჩათვლით, ეხლავე გაჩვენებთ, აგერ ბატონო, ხედავთ, გავაყვითლე კიდეც. აი შეხედეთ, 126 დღე გამოვიდა 27 აგვისტოდან 20 დეკემბრის ჩათვლით.
ესე იგი, ახლა ჩემთვის საინტერესო თვეებია აგვისტოდან ვიდრე დეკემბრის ჩათვლით. წამოვედი და მან ძალიან მარტივი ფორმულით გამოვიყვანე, რომ თითოეული დღე კვირის რომელი დღე იყო მენახა. ეს რატომ დაიცით? მე ვიცი, რომ შაბათი და კვირა დასვენება ამ კონკრეტულ სამსახურში. ამიტომ ავირჩიე ფილტრში ერთიანი და შვიდიანი და რა დღეებიც გამომინათა, იმ დღეებს მივანიჭე ფერი. ამით მე ადვილად გამოვყავი. ამის შემდეგ გამოვიყვანე კიდევ უკმე დღეები. Да, ай ехле შეხედეთ, მე ახლა გაჩვენებთ თქვენ უკმე დღეებიც ამოთვალე და აი ამაში გავაფერადე ის უკმე დღეებიც იგივე შაბათი და კვირის ფერად. ახლა გიგებთ ეს რატომ მჭირდება. რატომ და აი აქ გავაკეთე ესეთი ფუნქცია, არსებობს საბტოტალ, რომელიც გაფილტრულის ჯამს ეცებს. ახლა მე ხომ მაინტერესებს, რამდენი სამუშაო დღეა აგვისტოში. ამიტომ ავდექი, დავაყენე აი აქ მხოლოდ 2021 წლის აგვისტო, აი ესე ბატონო, და ამ 21 აგვისტოდან ავირჩიე მხოლოდ ის დღეები, რომლებიც არ არის გაფერადებული. ესე იგი, გამოვიდა, რომ აგვისტოში ჩემთან არის 22 სამუშაო დღე, იმიტომ რომ მაგალითად მარია მობა იყო, ნუ ის კი შაბათს დაემთხვა, მაგრამ ისე ვიძახი, ხო? ანუ მე ხომ წინასწარ გავაფერადე ის უჯრები, რომლებიც არის არასამუშაო. შესაბამისად, მარტო აგვისტოს თვეში გაუფერადებელი უჯრები არის სამუშაო დღეები. ესე იგი, მე უკვე ვიცი, რომ აგვისტოში არის 22 სამუშაო დღე. ეხლა გადავალ ისევ აქედან და ვიტყვი, რომ მე მჭირდება უკვე 2021 წლის სექტემბერი. ეგერ სექტემბერში წყופილა 22 დღე. ახლა გადავალ და ვიტყვი, რომ მე მჭირდება ოქტომბერი. ოქტომბერში ყოფილა 20 დღე. მე გადავალ და ვიტყვი, რომ მე მჭირდება ნოემბერი. ასე იგი, ნოემბერში ყოფილა 21 დღე. და მაშხოვ თქვი, რომ ესე იგი, ჩემთვის 126 დღე მთავრდება 27 აგვისტოდან 30 დეკემბრის ჩათვლით. ესე იგი, მე დეკემბერში გამაინტერესებს, რამდენი დღეა. აგერ ბატონო, დეკემბერში კიდე ყოფილა 22 სამუშაო დღე, 31 დეკემბრის ჩათვლით. ეხლა გადმოვდივარ გაანგარიშების ფორმაში და ვწერ, რომ აგვისტოდან დეკემბრამდე არის ჩემთვის ანაზღაურებადი შვებულების დათვლის თვეები. აგერ აქ ჩავწერე დარიცხული ხელფასი, რომელშიც შედის საშემოსავლოც, საპენსიოც და გადმოვედი, უნდა დავითვალო სამუშაო დღეები რამდენია. უცო ბოდიშით ჩავწერო. მაშ მე უკვე გაჩვენეთ, როგორ ამოთვალე სამუშაო დღეები. ამის შემდეგ მხოლოდ ნახეთ პირველ და ბოლო თვეში მექნება, ხო, რომ რამდენი დღე გაუწდა აგვისტოში, რომელიც უნდა ავანაზღაურო, ის არ უნდა ავანაზღაურო, ანუ გაცდენილი. ბოდიშით კაკას უნდა ავანაზღაურო. 27-ში რა დღე იყო? 3 დღე. ესეც აი აქედანვე ამოვთვალე, ანუ დავიჭერე აგვისტო და დავითვალე 27-დან რამდენი დღე მქონდა. მოიცად გავაკეთებ ეხლავე, ესე იგი ქლიარ. აგერ აქ დავიჭირე მე აგვისტო ჩემს ფილტრში. ნახეთ, მხოლოდ აგვისტოა, 27-ში ხომ გავიდა. 28 და 29 მოუყვა შაბათკვირა, ესე იგი 1, 2 და თვითონ 27 ხომ ითვლება. აი ამიტომ გამომივიდა, რომ მე 27-დან რომ გავიდა, 3 დღე გასწდენია. აბა ეხლა ნახოთ დეკემბერში რამდენი გაუწდა. ისევ გადავდივარ ჩემს გაანგარიშებაში. აგვისტოს ნაცვლად ავირჩევ დეკემბერს და აგერ ბატონო, 30-ში შეუსრულდა ეს დღე, სულ ხომ იყო დეკემბერში და 1 დღე უკვე აღარ ითვლება. ხო, ესეა 30 იყო 126-ე დღე ჩემთვის ანაზღაურებადი. აი ამიტომ გადმოდივარ უკმე დღეებში, ჩემს განგარიშების ფორმაში 23 დღე იყო და 1 დღე გაუწდა, ესე იგი 22 დღე ყოფილა მათ შორის გაცდენილი. ეხლა მარტივი ფორმულა, რომლითაც ვითვლი დღეურ განგარიშებას. ეს არის, აი შეხედეთ, აი ეს სანგარიშო ბაზა გაყოფილი სამუშაო დღეებზე. შესაბამისად, ეს უჯრა მაშ უდრის სანგარიშ შობაზა გაყოფილი სამუშაო დღეებზე. ამით მე გავიანგარიშე ამ კონკრეტულ თვეებში მისი დარიცხული ხელფასი 1 დღის რამდენია. შესაბამისად, გაცდენები იყო 3, ესე იგი ანაზღაურება ყოფილა 3 გამრავლებული 86 და იმაზე და ასე შევავსეთ. საბოლოო ჯამში ვიანგარიშეთ გაცდენილი საათის დღეებიც და ვიანგარიშეთ ჯამიც. ვсё, გვაქვს უკვე საჭირო ინფორმაცია. ეხლა გადმოვაბრუნებთ აი ამ მეორე ფორმას. აგერ ნახეთ, მოიცათ აქვე მაქვს. აი ნახეთ სადა მაქვს და
ესეთი იმით შევავსებთ, აქ ეწერება შეპესეს სახელი, შეპესეს საიდენტიფიკაციო ნომერი, ბუღალტრის სახელი და გვარი. დახმარება გაიცემა 27 აგვისტოდან ჩემთვის 31-12-ამდე პერიოდზე. დახმარება ამ პერიოდზე გაიცემა. არ შეგეშალოთ, ეს ადამიანი იმყოფება 28 თებერვლამდე დეკრეტში, მაგრამ ჩვენ ვავსებთ დახმარების გაანგარიშების ფორმას, რომელი ფორმაც 126 კალენდარულ დღეზე მთავრდება. 26-ე დღე 27 აგვისტოდან ჩემთვის დადგა 30 დეკემბერი. აი ესე იგი, დეკემბერიც ითვლება 26-ია. შესაბამისად 31 დეკემბრამდე პერიოდზე ვავსებთ. და ნახეთ როგორ ვავსებთ, ჩამოვწერეთ აქ აგვისტო, საანგარიშო ბაზა, სამუშაო დღეები უკვე ჩემი ფორმიდან და აქ მარტო გაცდენილი დღეები და ის ფორმები. აქ ერთი ნიუანსია, რომ მართალია თქვენ 7000 რაღაც ან რაღაც სხვა ხელფასი შეიძლება დაგითქინდეთ, მაგრამ ანაზღაურებადია მხოლოდ 1000 ლარი, ამიტომ აი აქ დახმარება სიტყვიერად წერთ 1000 ლარი. იტყვით ბოლო იმ თვეს, რომლის დეკლარაციაში შეტანილია ამ ადამიანის საგადასახადო უწყესი და შესაბამისად აქ მოაწერს უკვე ბუღალტერი ან მთავარი ბუღალტერი ხელს. აი ესეთნაირად შეავსებთ უკვე პასტით, ასე ვთქვათ, ან ხელით შეავსებთ აი ამ საავადმყოფო ფურცლის მეორე მხარეს. ეხლა რა დოკუმენტები გვჭირდება ამის გარდა? ნახეთ, მე ამისთვის პაპკაში გაგიმზადეთ თქვენთვის ეს უკვე. უყურეთ, ძველად ვავსებდით აი ამ მიმართვის ფორმას, სადაც იყო მიმართავდით იმ კონკრეტულ რაიონის სოციალურ უზრუნველყოფას, სადაც ეს საბუთები მიდიოდა. ვამბობდით თუ საიდან სადამდე იყო ეს და ვინ იყო შვებულებაში, დეკრეტულ შვებულებაში. ამ კომპანიის შესახებ ვავსებდით რეკვიზიტებს. შენიშვნაში წერდით, რომ კომპანიას ბეჭედი არ აქვს, თუ კი ბეჭედი არ ქონდა, თუ ქონდა აუცილებლად ვარტყავდით კიდეც. ეხლა ეს ფორმა შეიცვალა და ეხლა თქვენ მოგეთხოვებათ, რომ გაგზავნოთ აი ესეთი ახალი ფორმა, სადაც უბრალოდ წერთ, რომელი რაიონის საქალაქო ცენტრს მიმართავთ, ვის დოკუმენტებს აგზავნით, რამდენი ფურცელია ეს დანართი და დამსაქმებელი აწერს ხელს. აქ უნდა თქვა ერთი აუცილებელი სიტყვაც. ა, მოიცადეთ ერთი წამით, ბარემ რადგან რიცხვებზე ვლაპარაკობთ, განგარიშების ფორმაზეც გადავიდეთ. შეხედეთ დეკრეტის განაცხადის ახალი ფორმა. ნახეთ, ეს დეკრეტის განაცხადის ფორმა ძალიან ადვილი შესავსებია, როდესაც თქვენ სრულად გაქვთ ინფორმაცია ამ ადამიანის საბანკო რეკვიზიტის შესახებ, თუ რომელი ბანკია და აი ეხლა ახალს აუცილებლად ჭირდება ბავშვის დაბადების მოწმობაც. ესე იგი, შეიტანთ კომპანიის სახელს, საიდენტიფიკაციო ნომერს, ამ ადამიანის დაგჭირდებათ დაბადების თარიღს, პირად ნომერს და დაბადების თარიღს. საიდან სადამდე ჩათვლით არის ეს ადამიანი შვებულებაში, როდის აიყვანეთ სამსახურში. აი ამ დეკრეტულ ფურცელს გააჩნია ნომერი, ესა რამდენი დღეები დაუგროვდა, რაც უნდა აუნაზღაუროთ. გააჩნია სერია და ნომერი, ამასაც ჩაწერთ და აქ უკვე იწერება ბავშვის დაბადების მოწმობის, თვითონ მოწმობის ნომერი და გაცემის თარიღი. ამის შემდეგ წერთ საანგარიშო ბაზას, რომ მოითხოვთ 1000 ლარს, აწერს თარიღი, ბეჭდის ადგილი, ბუღალტერი და დამსაქმებელი ხელს. აი ეს არის უშუალო ძირითადი განაცხადის ფორმა, დანართი 3, ასე ვთქვათ. მაგრამ მაშ ესე იგი, რა დოკუმენტები უნდა მოაგროვოთ? ბანკიდან ამონაწერი, ეს განაცხადის ფორმა, დეკრეტის მეორე მხარე ხელით შევსებული, რა ქვიან, აი ეს და განაცხადის ფორმა დაგჭირდებათ 3 ეგზემპლარი. მიმართვის ფორმა და ახალი ფორმა. სინამდვილეში აქ ცოტა მე გადაჭარბებული ვარ, იმიტომ რომ ორივეს ვაგზავნი, აი ამ ძველ მიმართვასაც და ახალ ფორმასაც. რამდენადაც ერთ-ერთ სააგენტოში რატომღაც ისევ მოითხოვეს ეს ძველი ფორმა, თუმცა ეს აღარ არის საჭირო, მაგრამ ნუ თუნდა არ გააგზავნოთ და თუ მოგთხოვენ, მე დაამატოთ. ანუ უნდა გააგზავნოთ აი ეს ახლა ახალი ფორმა, რასაც ქვია, აი ეს არის ახალი ფორმა. ამის შემდეგ არის დავა იმაზე, თუ ვინ უნდა წაიღოს ეს საბუთები. ნახეთ, კოდექსში გვწერია ესეთი სიტყვები, მე მინდა ეს აუცილებლად გაჩვენოთ. დამსაქმებელი ავსებს საავადმყოფო ფურცლის შესაბამის ნაწილს 126 კალენდარულ დღეზე, რომელსაც დაფინანსების განაცხადსა, ეხლა ექსელის განაცხადი რო გაჩვენეთ, და ამ წესით გათვალისწინებულ დოკუმენტებთან ერთად წარადგენს სააგენტოს
ნებისმიერ ტერიტორიულ ერთეულში. ან ნახეთ, ვინ წარადგენსო დამსაქმებელი წარადგენსო. აქ დიდი ამბავი ატეხელი, რომ ეხლა ჩემს ბლოგს ძირითადად ალბათ ბუღალტრები მოუსმენენ, იმიტომ რომ რადგან ჩვენ ვავსებთ. აქ დიდი ის არის, რომ ვაიმე ბუღალტერმა რა თუნდა წაიღოს, ბუღალტერს ამდენი საქმე, ყველაფერს ბუღალტერს რატო ავალებთ. აბსოლუტურად მართლები ხართ ჩემო ბუღალტრებო, ბუღალტერმა წაიღოსო, უყურეთ არ წერია კანონში, დამსაქმებელმა წაიღოსო. დამსაქმებელმა უნდა შეადგინოს მენეჯმენტი. აი როგორც მაგალითად, ბუღალტერი არ წერს ზედნადებებს, ბუღალტერი არ წერს ინვოისებს, ბუღალტერი არ წერს არაკეთებს გადარიცხვებს. ეს არის, როდესაც თქვენ აგიყვანეს სამსახურში, რაზე შეგითანხმდნენ, იქ როგორი მენეჯმენტია, რაო ხელფასში შეიტანეს ისიც, რომ ზედნადებები უნდა დაწეროთ, ხელფასში შეიტანეს ისიც, რომ გადარიცხვები უნდა გააკეთოთ, ხელფასში შეიტანეს ისიც, რომ დეკრეტულის ფურცლების აგენტოში თქვენ უნდა წაიღოთ. თუ ეს შეიტანეს და ამაზე თანხმობა განაცხადეთ, მაშინ თქვენ უნდა წაიღოთ. ეს ყოფილი დამსაქმებელს ასეთი ორგანიზება ჰქონია, მენეჯმენტი ასეთი ჰქონია. და თუ თქვენ უნდა პრეზიდენტის ბრძანებულებით განსაზღვრული საქმე, რაც არის ბუღალტრის მოვალეობა, უშუალოდ ის უნდა შეასრულოთ, ესეთ შემთხვევაში თქვენ არ უნდა წაიღოთ. ამიტომ ეხლა თუ გაწერილი არა გაქვთ იმასაც, შეგახსენებთ, რომ შრომის კოდექსში ერთ-ერთი სავალდებულო პირი ამ ადგილი არის სამუშაოს აღწერილობა. აი ამიტომ გადახედეთ თქვენ სამუშაო აღწერილობას და თუ ეს არ აქვს დეტალიზირებული, დეტალიზირებული გააკეთეთ 1 იანვრიდან მაინც, როცა ახალ კონტრაქტებს დადებთ, იმიტომ რომ წინასწარ უნდა შეათანხმოთ თქვენ რას გააკეთებთ და რას არ გააკეთებთ. იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ეს ბუღალტრის საქმე, თუ კი მას ეს მოვალეობა შრომის ხელშეკრულების შესაბამისად აღებული არ აქვს. თუ აღებული გაქვთ, მაშინ ნამდვილად თქვენ უნდა წაიღოთ. თუ მენეჯერს აქვს აღებული, მენეჯერმა უნდა წაიღოს. და თუ არავის არ აქვს აღებული, დირექტორმა უნდა წაიღოს. ბოდიშით, ეს ცოტა გაფრაზებულად გამომივიდა ამის თქმა, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც ჩივი ხართ, რომ ყველაფერს ჩვენ გვავალებენ, მას შეიძლება რომ კონტრაქტის დადების დროს დაივალეთ. როდესაც არ დააკონკრეტეთ თქვენ რა უნდა გაგეკეთებინათ, რა არ უნდა გაგეკეთებინათ, რა საჩუქრად ხანდახან უნდა მიგერთმიათ და რა მუდმივად თქვენ უნდა გაგეკეთებინათ. ისე რომ ამ საკითხშიც ეხლა ყველაზე მთავარი საბოლოოდ რა მინდა რომ გითხრათ. თუ რამე ვერ გაიგეთ, აუცილებლად მომწერეთ. თუ რამე შეცდომით გითხარით, ეგეც მომწერეთ, იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, მიხარვეზებენ ხოლმე და ზოგჯერ ვიგებრატო და მიხარვეზეს, ზოგჯერ ვერ ვიგებრატო და მიხარვეზეს. ერთი სხვანაირად მთხოვს, მეორე სააგენტო სხვანაირად მთხოვს. ამიტომ არ არის გამორიცხული, რომ ეს ეხლა მე ჩემი, აი სამი ფორმა შევავსე, რაც ეს ახალი წესია და აი ამ გამოცდილებიდან გამომდინარე გაგიზიარეთ. ისე რომ თუ თქვენ სხვა გამოცდილება გაქვთ, გეხვეწებით მითხარით, იმიტომ რომ ეს არის რაზეც მართლა მწვალობ. რაც შეეხება ფორმებს, გინდ პირადში მომწერეთ, აი სპეციალურად გაჩვენეთ მე თქვენ ეს ჩვენი Facebook გვერდი, დაგვიმატეთ, დაგვიმეგობრეთ და თუნდ აქაც მომწერეთ და აი ამ ფორმებს მეილზე გამოგიგზავნით, რო ვინც მომთხოთ. ძალიან ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის და გამოიწერეთ ჩემი გვერდი. მართალია იშვიათად წერ, მაგრამ მე მგონი რომ აი ამ უკუკავშირის მიხედვით ძალიან ბევრისთვის საინტერესოა ხოლმე აი ეს ჩემი გამოცდილება და ჩემი ამ გამოცდილების გაზიარება. დიდი მადლობა, თქვენი მარი.